არის ცუდი და კარგი ექიმს ჩემთვის რა განასხვავებს რა. მე ვიცი ჩემი შესაძლებლობები, იმას არ უნდა გავცდე. თუ მომივიდა ეგეთი პაციენტი, ვინც იცის იმასთან უნდა მივიდე და იმასთან ერთად გავაკეთო მინიმუმ, თუ მეც მინდა რომ იქ რა თქმა უნდა, აბა რა, ეგ არის ანუ ძალიან კარგი მიდგომა რა, ეხა ისე რომ ჯანსაღი მიდგომა. ხა ეგ ისეთი მომენტია, რომ რაღაც მე რო შემიშვარ და რომ მითხრან რაღაც პაციენტს რო უთხრა რაღაც თავის ტვინს გააკეთო, ეხა ეს ხო მარაზმი არის რაღაცა. ცხოვრებაში რო არ ვდგარ ვარ ნეიროქირურგიულ ოპერაციას რო არ იცი და რაღაც იმედი რომ მისცე პაციენტს, მე გამოგაჯონდი, ეგ ხო დანაშაულია და ეს ხო რაღაც მარაზმი არის რა. კი. ამიტომ მაქსიმალურად ისე რა, როგორც თქვით, არ უნდა დაუმალო პაციენტს ესე რომ ვთქვათ არაფერი და არც იმის აღიარება არ უნდა შეგწხვეს, რომ აი რაღაც ისე ვერ გამომივიდა როგორც საჭირო იყო. ანუ ეს არ ტეხავს ვაფშე არ ტეხავს. პირიქით, ამ მაგას რო აღიარებ შენ თავთან. ხო, უფრო რაღაც მშვიდად ხარ რა შენ თავთან უფრო რა, ვიდრე ისე რომ რაღაც კი ცხოვრობ შენც და პაციენტი მაგრად ეხავს.